მეორე თავს ვასრულებთ, მეორე თავს და მესამე თავზე გადავდივართ. აი, ეს იყო პირველი თავი ჩვენ აქ ახსენით. რა არის პროგრამირება? ეს ახსენით. რომ მონაცემი კომპიუტერი ეს ბიტებისგან შედგება. მეორე ჩვენ ახსენით. ესა ინტმეინი, იოსტრიმი, სიაუტი ახსენით. რისგან შედგება ეს ყველაფერი? ნაკადები ახსენით ჩვენ ესა. Так, вот здесь укра განსაზღვრეთ მონაცემი. ეს ხდება. Так, გავშვეთ ჩვენ ამ ფუნქციებზე. ეს ფუნქცია დამაპროვებელი მნიშვნელობა, რომ ეს x-ში გადადის, ეს აი პარამეტრი. ანუ ეს არის კიდე ესე ვიზუს გახსენე. ეს უნდა ახსნა თუ გახსენეთ უკვე. შევეხეთ წინაზე, მაგრამ აი ეს ახსნი. ანუ აქ ნახე რა სურათია. რადგან კოდი ზემო და ქვემოთ იკითხებ, ხო? თუ int main-ში იზახებ რაღაც ფუნქციას, ხო? ის ფუნქცია ზემოთ უნდა იყოს განსაზღვრული. ამიტომაც ზემოთ განსაზღვრული ფუნქციებს ქვია პროტოტიპები. და მე ამ ფუნქციის აღწერა, იგივე იმპლემენტაცია ხდება ქვემოთ. int main-ის ქვემოთ. დავზე გამოიძახებ. მიხვდა, ანუ დაინახავს, რომ ეს ფუნქცია არსებობს და მე აქ გადავა. ფუნქცია შეძლო შემდეგ დაეთახე. ფუნქციაში გვაქვს ტიპი. ეს ტიპი აღნიშნავს რა ტიპს დააბრუნებს გარკვეული ფუნქცია. მაგალითად, ეს დაბლი აბრუნებს ორი გამოებული წელზე, ინტი აბრუნებს ნოლიანს. მე აი ფუნქციის სახელი, აი მაგალითად მინი, სიმონ, ტექსის და არგუმენტების სია. არგუმენტების სია ეს ბზიმეთი გამოიყოფა. და შეკეთ არის თვითონ ეს ტანი ფუნქციის. ინტაჟი გარკვეული ბრძანებები სრულდება და თუ არის ეს void ფუნქცია, მაშინ დაბრუნება აფი დაგჭირდება. ანუ მხოლოდ void ფუნქცია თუ გვაქვს, მხოლოდ void ფუნქცია return-ი აიწერება. აი მაგალითად, აი აქ ჩვენ განსაზღვროთ void print hello. პარამეტრები არ გვინდა ჯერ. ჩვენ აქ ნახე, int main-ში ვიზახებ ჩვენ print hello-ს, ზედმიმე და ქვემოთ განსაზღვრავთ. აი მაგალითად გამოვიძახებთ რა. console output, ანუ c out. console-ში დაბეჭდვა. ესე ვაკეთებთ, ჩვენ ამას გადავწევთ აქა, ანუ ესეთი აქ მიმართულება ამ ბრძანებას. და hello. ესე ვაკეთებთ ჩვენ, ანუ ეს int main-ში, ეს ჩვენი ბირთვია ჩვენი პროგრამის. გახსნით ამ int main-ს, ნახავს ამ ბრძანებას, გამოიძახებს, და აი ამ კოდის პროგრამას შეასრულებს. Ctrl F5-ით ჩვენ კონსოლს გამოვიძახებთ ჩვენ ამ. დავანახოთ. აი, hello. და ახლა როგორ გადავშვი ჩვენ პარამეტრი. ეს hello არის string-ი. მე ხო ახსენე string-ი. string-ი არის ეგრეთ წოდებული რთული მონაცემი, იგივე კლასი, ობიექტი string-ი. ძველად ამ ისე საწერო იყო include-ის დამატება, include string. რა ამ საშუალება იყო ქონოდა, მაგრამ ახალ C++-ში ეს იგულისხმება, რომ string-ი გაქვს. ამიტომაც ამის დაწერა არ არის აუცილებელი. და ჩვენ ახლა მაგალითად გვინდა ამ print hello-ს გადავშვით რაღაცა სიტყვა, რომ დაბეჭდოს. აქ რა გვიდა, ანუ void print hello და რა ტიპი. ჩვენ ტიპია, ანუ რა ტიპის არის და მე სახელი.
ნახე, თუ პროტოტიპს ვაკეთებთ, სახე დაწერა პროტოტიპს არ არის აუცილებელი. ანუ შეგვიძლია უბრალოდ მხოლოდ ტიპი დავწეროთ. ან სახელი. თავადი ტიპი იყოს. მე აკა, როცა იმპლემენტაციას ვასრულებთ, წერთ string და სახელი მაგალითად str. და აქ hellos მივაბავთ str-ს. ესე ავტი ხო იკითხება? Str-ი რა არის? Str-ი არის? String-ი. აჰა, იგივე. ეს სახელი უბრალოდ. სიოტი ხო იკითხება მარცხნიდან მარჯვნივ. ნაკადი ეგეთ, ხო? ანუ დაიბეჭდი ჯერ hello, მერე str-ი. და აქ ნახე, შენ უნდა გადავშვეთ ჩვენი პარამეტრი. აი ეს ხო, ანუ void-ი რაღაც ფუნქცია, ხო? როგორც ფუნქცია და მერე როგორც შეფრანჩულობა ფუნქცია, ის სისტემა არის, ოღონდ void-ი. კი, ოღონდ void-ი არაფერს არ აბრუნებს. ხო. მაგრამ hello, დიტო მაგალითად, ხო? დაიბეჭდება hello, დიტო. მაგალითად, მოხვევები რაღაც შემოიყვანს და დავწეროთ hello და მისი სახელი. როგორ ხდება, აბა შენი აზრით? როგორ შემოვატანინოთ რაღაცა? რა კომანდით ხდება? ანუ sin ჩოლე. კი, ჯერ გავსაჭყოთ string-ი. რა სახე დავარქვათ? ეს str-ი არა, გიშოთ, შე ყველაფერი დავაწერო. მნიშვნელოვანია, რომ აიწყებოდე ციფრისგან. და პირველი ასო უნდა შედგებოდეს ლათინური ასოებისგან. ანუ ეს უბრალოდ ინგლისური ასოებისგან უნდა შედგებოდეს. ხო და ანუ აქ მაგალითად რაღაც ტექსტი, string text-ი, მე sin ნაკადი ეგრე გვაქვს ტექსტი, რადგან ჩვენ ანუ hello შემთხვევაში ეს hello აქ გადავსებ ჩვენ, ხო? და შეიძლება sin-ი გადასებ ტექსტს. რადგან მიმართება ასეთია. მერე, ანუ ტექსტში მოხდა ჩვენი მოხმარებელს შემოტანილი ინფორმაცია და უბრალოდ ჩვენ ამ ტექსტს გადავცემთ. აი, ამ ტექსტს გადავცემთ. მაგა ნიკოლაი, hello ნიკოლაი. პარტივად. თუ შე შეგიძლიათ კიდე დავაბრუნოთ string-ი. ანუ მაგალითად ჩვენ არ გვინდა სიაუტი, გვინდა რომ სიაუტი int main-ში იყოს. ამ შემთხვევაში ვუდი ვაქს string-ად, რადგან და შე ვაბრუნებთ string-ს. ეს ზუსტად string-ს გადავაქციოთ. რა ყველაზე საინტერესოა. ან შე აქ რას ვაბრუნებ? ვაბრუნებ returns. და შე ვაბრუნებთ hello. და ასე უნდა დავაბრუნოთ str-ი. მაგრამ ეს hello და str ერთმანეთს მივაბათ, ამჟამად გვჭირდება ოპერატორი პლუსი. და ამ შემთხვევაში ეს ახლა აქ ანუ str-ს რომ შეხედე და დავარქვა შეიძლება? თუ მანდამაინდ ეს მარტო str უნდა იყოს. აა, ნებისმიერ ზამთრ შეგეძლოთ დავარქვა. არა, აუცილებელი. ანუ ეს string ფუნქციაა და სახელი ხო შეიძლება ნებისმიერ დავარქვა რა. ნებისმიერ, თავალი ინგლისური ასოებისგან. ხო, გასაგები. ხო, ანუ აქ დაგვიპრუნებს hello-ს და str-ს მიაბავს. კი. და ახლა როგორ იქნება? ანუ თუ აქ ამას სიაუტი გვქნათ, ანუ შეიძლება გამოიძახება, შესრულდება ეს ყველაფერი, დაბრუნდება, ჩაიწერება აქა ჩვენი ანუ პასუხი და სიაუტი გამოიძახებს მაგას. აი მაგალითად, ჩავწოთ რაღაცა. მარი, მაგალითად, hello mari. იტო შეიძლება შევიტანეთ, გადავეცეთ ეს პარამეტრი, დაგვიბრუნეთ პარამეტრი და დაიბეჭდეთ. ხო, გასაგებია ყველაფერი? ну тут же же вы кстати как вообще как это оно ока на своём оно интерсет хочет что инц вопрунет моноцемепс хом это же не ахсени не имик конвен хо оно как такая тема
მიღებულია C++-ში შემდეგი სახელები. ანუ ეს არის, როგორ გითხრა, ეთიკა, როგორ უნდა დაარქვა ფუნქცია. ანუ შეგიძლიათ როგორც კი ის დაარქვა, მაგრამ მიღებულია შემდეგნაირად. ეს არის აკლისებული, ანუ სიტყვები გაკეთე, ანუ სიტყვების პირველი ასო გაკეთე დიდი ასოთი და არის ეგეთი რამე. Ну, кому-то это куда хазит? My function. Упро метод S და S-ი ყველაზე მეტად გავრცელებული. S ორი წერა. Стили. Ну, ხო, აქ შეიძლება ყველაფერი განვიხილოთ, ეს ყველაფერი. Ага, და ხა მესამე თავზე გადავიდეთ. ხო, ანუ აქ რაღაც წეს შეიძლება ბაცო. აა შენ ვერ დავიწყებთ. აა შენ ვერ განსაზღვრავ შენ ტიპს თუ ის იწყება ციფრით, ანუ აქ რაღაც შეიძლება წეს. ეს ანუ ეს კაი გრამი აქვს, ეს არის ნომერი გვერდი, 82 გვერდი გადახედეთ. ანუ ეს როგორ იწერება, რომელი ვალიდური და რომელი არავალიდულია. ანუ აქ ხედავთ, რომ ეს პირველი იწყება ლათინური ასოთი. ო, და რაღაც size of-ები არის შემოტანილი. მე ხო გითხარით, გუშინო თუ შენ შემოვიტანთ დიდ მონაცემს და თუ იმ დიაპაზონში არ მიეკუთვნება, მაშინ დაწერთ მის მაქსიმალურ მნიშვნელობას. ჩვენ შეგვიძლია დავაწერინოთ ეს მაქსიმალური მნიშვნელობა გარკვეული მონაცემის ტიპებისთვის. ამისათვის საწიროა დაწვათ მაგალითად შემდეგი რამე: ინტი და ქვედა ხაზი მაქსი. ამ შემთხვევაში ეს არის კონსტანტა, მაგრამ მაკროსი ეგეთი, რომელიც აი ამას დაგვიბრუნებს. აი ესენი მოვაშოთ. ესენი. აი დაგვიბრუნეს მნიშვნელობა. შეგვიძლია გავიგოთ ჩვენ ინტის მინიმალური მნიშვნელობა. ა დაგვიბრუნებს აი უარყოფით. და ანუ დიაპაზონი გამოვა ინტის. ინტ მაქსი. შემდეგ ნაირი. აი მინუს აქედან პლუს აქამდე. და ეს მინი და მაქსი ყველა ბაზურ მონაცემებს აქვს. ბაზური, ანუ არაკლასები, არაობიექტები, აი ყველა ბაზური. ანუ შარი ინტი კიდე ხო და ბული, არის ბაზური მონაცემები. აი კიდე რა არის ნაშველები. შეგვიძლია კიდე სხვანაირად გავიგოთ მონაცემის ზომა, ეს იგივე შემდეგნაირად: size of int-ი, size of int-ი და დაგვიბრუნებს 4-ს. 4, იმიტომ რომ int-ი შედგება 4 ბაიტისგან. ახლა შუა აქ თუ საკუთრივ სტრინგი ეს დაგვიწეს, რომ 28 ბაიტისგან შედგება სტრინგი. მაგრამ ზომი შეიძლება. მაგრამ ეს არის დიფოლტად 28. შეიძლება ეს გაიზარდოს. ეს ხო ობიექტი და შეგვიძლია იქ დინამიურად გავზარდოთ ზომა. ბაზურში დინამიურად ზომას ვერ გასდი. ეს არის განსხვავება. ну а кое цайна нашуები აქ მაქსიმალური მნიშვნელობები, ყველაზე და მინიმალური მნიშვნელობები. არის ნაშვილები. აი აქ ანუ მინიჭება, შეგიძლია ეს მე პირველში ვაშვენო ფიგურული ფრთხილებითაც შესაძლებელია მინიჭება. ხო, უნიშნავს თქვი, რომ ანუ ერთი ნიშანი არის, ერთი ბიტი მიდის ნიშანზე და თუ ეს ბიტის გაზა გინდა, მაშინ უნდა გამოიღოთ unsigned. ნახეთ, ანუ თუ აქვს ჩვენ მაგალითად int max, ხო?
ეს არის უბრალოდ ინტია და აი კიდე ან საიქნეთ ინტი u int max ხო ეს უნდა ხო მოიცე ეს რაღაც გამოტოვება გქნათ ეგეთი ნახეთ ეს ინტი ეს ბიტს იღებდა ნიშანზე ეს არ აქვს ერთი ბიტი ნიშანზე და აი აქამდე მაგრამ ნახეთ მინიმალურები ინტის მინიმალური და უნიშნო ინტის მინიმალური უნიტ მინი ვაი უ ინტ მინ ასე წება ხო ეს ანუ ეს უინტი დაწერდა it mini ხო ამას დაწერდა და უნიშნოს მინიმალური არის გასაკვირველია ნული ამით გაცხოვდება უნიშნო და ნიშნიანი აი აქაა ნაჩვენები ყველაფერი ნახაზზე ანუ ჯერ კიდე რა არის აქა ხო აკაი კიდე მნიშვნელობები ანუ შემდეგი ხაზი ტაბი ვერტიკალური ტაბი ანუ ესაა იგივე ბრძანებები როგორ გინდა ქნა ან თუ კი ან შემდეგ ხაზზე გატავს მაშინ სლეშენი თუ კიდე ხოიზატური ტაბი მაშინ ტე ანუ მაგალითად აქციაობთ მაგალითად ჰელო ახლა ხაზზე ენი ამ შემთხვევაში ჩვენ ახალ ხაზზე გადავა hello world მაგრამ აი ხსამ hello და ახალ ხაზზე გადავა და ახალ ხაზზე words დაწეს აი ესე შესრულდება აი კიდე სხვადასხვა სხვადასხვა ეგეთი კოდები ეს ყველაფერი კიდე ASCII მნიშვნელობებში ASCII-ს მე ცოტახაში აღვნიშნე აა ეს დახრი ხაზი იგივე რაც end line-ი ანუ ეს თუ დახრილი ხაზი არ გიდა მასში შეგიდა endline იხმარო და კიდე რა არის ხო bool ტიპები ესე საფუძვლი რომ შეგვიძლია ის შეიძლება როგორც true and false და კიდე საინტერესო ისა რომ თუ bool არის ნული ან თუ ეს მიოანჯი ნული ეს არის false თუ ნული არ არის ან ყველაფერი ნულის გარდა ხო მაშინ ის მიანიჭებს ამას ოფკორს ტრუს ესე ასე ნაჩვენები აა კიდე არ განსხვავდი ვარ ჯერ ფუნქციები ნომოლად რა გაკეთე იმას შეგვიძლია ანუ შემიძლია შორსმები ვარ ჯერთან ხო ფუნქციები ხო ხო ნუ აკრა იყო ასახსენი ფუნქციებზე ну ესე ტიპი რა ტიპსაც ვაბრუნებთ და პარამეტრები შეგვიძლია კიდე დამატებითი პარამეტრი გადავცეთ მაგალითად int ხო ამ შემთხვევაში print hello შეგვიძლია გადავწერ მაგალითად რაღაც პარამეტრი მაგალითად nino და სამიანი მაგალითად ხო და ამ შემთხვევაში ახაც დაგვჭირდება ესე int რაცა ენი ახლა არ აქვს მნიშვნელობა სახე დავაქვათ რაღაც თუ მიუმატოთ ენი ეს ეს ხო ნახე ნახე ასე შეიძლება ხდება სტრინგების მიწებება ესე პლუს შეიძლება მაგრამ ინტის შემთხვევაში ჩვენ ინტი უნდა რაღაცნაირად გადაიყვანოს სტრინგად რომ ეს ყველაფერი დავაბრუნოთ აი ეს საი ფუნქცია შემდეგ დაი თუ string და ეს ჩვენ ends გადაიყვანოს string-ად ამ შემთხვევაში ეს მიწებება ანუ კონუქცია მოხდება და დაიბეჭდება შემდეგ რამე ანუ
არის ესეთი რამე, როცა C++ თვითონ გადაჰყავს ერთი მონაცემს მეორე მონაცემში. აი მაგალითად, ინტი ლონგში, რადგან ერთი და იგივე ტიპი არის, ანუ მთელი სხვები, მაგრამ განსხვავებული დიაპაზონები აქვს. თუ მცირე დიაპაზონი, კიდევ მაღალ დიაპაზონში გადაყვანა, მაშინ უპრობლემოდ ხდება. თუ მაღალი დიაპაზონი და მცირეში კიდევ, მაშინ შეიძლება რაღაც შეცდომა მოხდეს. Ну это абсолютно. Это. Ой. Она, хоть мы тут онлайн копия и все тут. Мне как мак это репли инт. А что гзя? Этот сколько цирот? Ну месяц да цирот сколько зате? Этот сколько шанс? Emanet absolut bu yapayı. Da dur tak include iostream. Hemen gavaz diyor hep. Da Ай, Нини, тут шесть гагатуи с этой функции, ромелиц, ай, хоть ваше, как ори параметры, кохтеба. Хода, тут шесть гагатуи с этой функции, ромелиц, апрунепс, ори лицуис, джамс. Функция. Интервенции шуена рухтховт. Но, шерак интервенции гансазгре. Он на сэми. Мемабон функция. Ромэ сабрунэпс. Шерченк, ты дай ампунксис прототипи. Он на гансазгру интервенам дэ. Ха, эс функция. Абрунэпс тэлли цхвэпс. Ану, интия. Anunu da arkadaş şimdi kadar inti fonksiyon sahili de bu kayıp çıkıyor parametre bir. Mesela mekhaze. Datu, şen tuş edilip. Dato. Konfor Ne? Ho, anu isa, po, şey tu şey de, asetim punksiz kakak teba. yarut. Ben akıda meri. Kırılmış kalsın galak Ho, va kaçmıyor tak uç teba. Punksiz aprun eba. Ho da, şey unakla, zustat igive. On string chiar, și vă adapt ori discuți ce amis de aprune, ba. Și vă aprune tel discuți. Am și vă adapt, ai găsit matematica ce are, ha? Și vă adapt calculuri funcția, adapt f-i, dar parametru cu x, y, ha? Dar s, aia x plus y, ha? Dar s cu apă mie cutneba, tel, discutați simbravit. Am și eu trebuie să știu că este inti. Pentru că este x este inti,
ერთელი სხვა და თაი ინტი ესე დამაბრუნება იმ ნიშნეობა return და ესე ფუნქცი სახელი და ეს ეს არის ინტი ეს ფუნქცია int ეს ეს არის პრინციპში ყველაფერი как проблема как это скажи раса Ove ar vrea să ceară, nașia o. Așa e. Anume, cu tot ce e ocupată, puncte de găsire sunt grebe. Anu, intermediile sunt ocupate, stringi, mai puncte de sacrări, dar cuare scripții, puncte de tipuri. Anu, stringi, inti. Ei, cu cât o ai, ai sintaxe tăcere. Ai să afli mai. Ama da tsare. A stringi ki akina she rasapuneb. She roi funksia gak. Ez rasapunebs. Inch khoma anu inch kho intipi khoma kan telitso khominda. Tu cha anu stringi ra imash. Stringi ra gas funksia khoars, romelis arabuneb. Stringi apuneb text. Void apuneb arabers. Da, știu, știu, îngine inti, asta e problema. Ia abonez text, dar mie nu mă elimina mașina. Inti ginda, inti, inti. Inti, inti. Aha. Ano, ano, mă hotui. Șuena catapsemt ort tips, ha? Funcția și. Șuena catapsemt stringita inti. Mă șuena coras catapsemt acoriviari inti. Ano, șuena catapse ore inti. Prototip și. Ano, tată inti, zime inti. Șem de knaerat. Mai ce fel cau gira, da ce era, da ce era și nu am nimic. Inti, puncti saheli, puncti saheli, resa. To, rat ipis monasemele cu knepa. Și eu gândeam ori inti. Inti, da inti. Mere, intumenci, intumenci, viza hept am puncția. Da, bezdo, ce bezdo, da, sam, jams, sam da ors. Nu, șuia se capsă o scoți. Șuia, șuia, prototipi ca vacet, am punctis. Dar șuia, cred că e capsă o scoți. Anu, rasa ar mua de acest punctia. Am șuia, cred că e uitat inti, da, tito, pare mai și uitat sahes, int A, int B, figurul scriebi, da, returns, anu, rasa pruneps, a pruneps jumps, A plus B. Da, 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 scutias. Apa, tu știi... Așa că așa că vreau, anu, mi-e spola pe iasă că așa că vreau, strălătă așa le văd, mă gai, că e int, a, udris, mă gai, că
ანუ ფუნქცია რომ სხვა რაღაცა შეგვიძლია ფუნქცია შეგვიძლია მას რაღაცა ანუ მანდა მაინც ეს გზა ხო სხვა აი რაღაცა ა შეგიძლია სხვანაირად მაგალითად int result მაგალითად სხვა სახე არ აქვს a plus b და return result იგივე პასუხი თავში გეუბნები საწყისში int სამ რო გვიწერია ანუ int რაღაც ფუნქცია რო გვიწერია აი მან int int რო გვიწერია ორივე ტიპი ხარის ორივე ტიპი რო გვიწერია აი მან გეუბნები ხო ეს რომ ზემო დაგვეწერა ქვედა ზემოთ ხო რა აუ კი შეიძლება კი შეიძლება ესეთი რამე და იმუშავებს კიდევაც უბრალოდ მიღებული ისია რომ პროტოტიპი უნდა გააკეთო int main ზემოთ და მე განსაზღვრო ფუნქცია int main-ის ქვემოთ რომ ასე უფრო კითხვადი იყოს კოდი ეს კი ეს არის უფრო მიღებული და თუ შეიძლება რაღაცა შეცვა რომ დააბრუნოს 3 და 2-იანი ნამრავი აი რა შეცვლია რომ ნამრავი დაგვიბრუნოს არის რეზულტი შეცვლი გამრავლება და ხა აბა ნახე ხო არის საბაის გამოვიდა და აჰა ხო დაგიბრუნა 6-იანი ხაისხში აყვანა თუ შეგიძლია ამი მოგვიანზე არ სადა მაგეჭა ვეძი ვეძი დაგერა აი მოდი ნინის ფიფსეთ ნინის მოდი ნინი ქნას ხაისხში აყვანა თუ შეგეუძლია აბა შეიძლება რატომ ასესომა? ო უზე უნდა გვეღნიშა რა ქვია რა არის რა დასნიშნავს ხო თვითონ. ხოდა წერა. აა იოსტრიმ ნაკაჩი ვერ ხედავს ამას. ხო, არის მათემატიკის ბიბლიოთეკაში. ხო შეგიძლია ინკლუდი წერა. ასე ხო იწოცება აქ. ხო, ხო, სიმაზე ხო ინკლუ ხო აი ესე ხდება. კუბში ხო ხო კუბში აიყვანს მაგრამ ახლა მე მინდოდა რომ შენს ფუნქცია დაგიწერა შენი ინი და გამოგეყენა კი არსებული ფუნქცია ანუ შენ თუ შეგიძლია კუბში აყვანა მე მინდა რომ დააბრუნო
x-ი კვადრატში, ანუ კვადრატში აყვანის ფუნქცია მინდა გააკეთო. აი. მე უკვე საკუთრივ ვაშვენე. ანუ და უკვე გააკეთა დავითმა. პოვი არ გინდა. ასე და თუ იყო პოვი არ გინდა. ეს უკვე არსებული ფუნქცია. შენი ფუნქცია გააკეთე. აი, როგორც ჩვენ ჯამი გავაკეთეთ, იმატება. აი, ისეთნაირად გააკეთე შენ. ოღონდ კვადრატში აყვანა. და კვადრატში აყვანა რა ზიზო? ეს აი x-ი გამრავლებული x-ზე. ანუ უბრალოდ დააბრუნებ ორი, ხო, x-ი ერთმანეთის დამრავს. აი უნდა ქნა int main-ის ზემოთ ამ ფუნქციის პროტოტიპი უნდა ქნა. და int main-ის ქვემოთ ის უნდა განსაზღვრო. შენ გადასცემ მხოლოდ ეს პარამეტრს. შენ მხოლოდ ერთი პარამეტრი უნდა გადასცე. ანუ ზიმის დაწერა არ მოგიწევს. შენ არ განსაზღვრე ეს ფუნქცია. შენ პროტოტიპი ქენი, მაგრამ განსაზღვრება ხდება int main-ის ფიგურული ფრჩხების ქვემოთ. ანუ აქ, სულ ქვემოთ. ეს ფუნქცია უნდა განსაზღვრო. თუ გიწიწებს, უნდა შეამჩნიე, თუ გიწიწებს, რაღაცა არასწორად აკეთებ. კომპიუტერს ედიტორს შეხედე, თუ რაღაც წითელი, ანუ რაღაცა არასწორად აკეთებ.
ოჯახ, მიდი, გააგზერე. Ну да, ну квадрат. Квадрати управлялся. Квадрати укурай по напа x управлял камраулебит. Камраулебит кени. Ho? So, ochak. Aba gauchi, otks gitzers. Aba kupshi aiqvane, gabravlebit ro gaagadeb kupshi. Kaia, aba kide raqas damamado. Aba vigasa შემოტანა გააკეთე სინი და ის სინის მონაცემი სამში გადაეცი. ის კენი ინტმენში. ინტმენში კენი ეს. ჩემო მონაცემი მოამწადო, მე შეატანინო და მე დაბეჭდო. Atunci le-am as. Anu, răzbă mă obli. La cocă în sami. X-i. Că... Ano mohvaeb ragas shemoaqs ragas monatsemi magat samiani da shen ubroeb amas kvadratshi kvadratskaya kubshi no uko khoka gza funktsia romes kubshi gibruneps sho khoves bakat gavakates pobze kho dam shitqoi pob kia gamoiqono gamoiqane 3 she kasazgre monatsemi shemoitane sinit da siaudit dabejte Adam Khazia la intmenshi aketeb shen amas. Nakhe, sanam sheita intmenshi una moamzono es monatsemi. Intmenshi es am x vel khetabs. Atos itmenshi una kasazgro ek monatsemi. Sinamde. Dato shen tu izam amas. Moment, dato sa zavida. Ustavlia. Kai. Ანუ შენ ზია კიდე მონაცემები მოვამზადოთ. Int რა. ტიპი გვაქვს და სახელი მის, ხო? რა int რაღაც int x, ხო? მე აბა შევიტანოთ ეს x-ი. შეტანა ხდება sin x-ით, ხო? აბა და სიაუტი გააკეთე, თუ შეიძლება სიაუტს. აა, ფუნქციის გამოყენებით. ფუნქცია, ხო გაქვს მზა ფუნქცია. ამბობთ უნდა გამოიძახო აქ ფუნქცია. Da, ca să parametri.
ჩვენ ამ ფუნქცია გვაქვს, ჩვენ გვაქვს ფუნქცია 3. 3-ში ჩვენ გადავშვებთ x და ეს რაღაცა მნიშვნელობას გვიბრუნებს. და დაბრუნებული მნიშვნელობა შეგვიძლია დაბესწროთ. ვერ მეხვდი? საუბარი ისე ასიგიზია? ვერ. ანუ აქ სი აუტი, სი აუტ ხოლმე როგორ იწერს სი აუტ? მერე ეს ხდება, მე ფუნქცია უნდა გამოვიძახოთ. 3 და მნიშვნელობა x. ეს x-ი გადავაკეთებ და დაგვიბრუნებს. აი გავუშვათ. დავწეროთ მაგალითად 5 ან 4. და დაგვიბრუნებს 64, ანუ 4 კუბში. აა, ეგეთი ფუნქცია გააკეთე, რომელიც სხვა უბას დააბრუნებს. აქ უნდა შეცვალო რაღაც. მე სამში. მომი, მაგოდ მათემატიკაში ისე არის ზუსტად. მაგოდ მათემატიკაში ზუსტად იგივე ნაირად არის აი აქ რა. ოშე იქ უნდა შეცვალო. აი აქ მას დავაბრუნებ. დავაბრუნებ. მე რაღაც შეცვალე აქ ან int sum int x-ი და შენ კიდე აქ დააბრუნო სხვა უკვე ეს დაწერ როგორც მათემატიკაშია ისე აქ აქაც აქ სხვა მოდი დაბრუნე x-ი გამოკლებული 3-ზე. ეს დაბრუნე. ჩვენ ხო აქ ერთი გვაქვს, მაინც და მაინც. სიაუტ კი ჩვენ არ გვესწავთ. ჩვენ ვაბრუნებთ. x-ი გამოკლე 3 და 3-ზე გამოკლებული დაბრუნე. და ეს დაბეჭდება იტმენში ეს ხაზი აი აქ დაბეჭდება როგორ იზა სიაუტი აბა ქენიამისი ნუ იქივე რა დავწერე მე ხაქს რა დავწერე არა არა აკეთ პარამეტრ გადაც თუ ერთ პარამეტრ გადაცემ მძიმე არ გინდა ხო ნულიანი დაგიბრუნო 3 მინუს 3 არის 0 სოპა ასე გიზე მიკროფონი ესე საუბრობთ აი ფუნქციებს თუ მიხვდი შენ აი აქ კონსპექტში რა გვაქვს ჩვენ კიდე და გვაქვს ჩვენ აქ
ასე ფუნქციები ახსენით. ჩვენ ახსენეთ ROS როგორ ბრუნდება და ამ მონაცემების მაქსიმალური და მინიმალური მნიშვნელობები როგორ გავიკოთ. აქ ხდება ეს ყველაფერი. ხო, ეს კენით ეს ვაშვენეთ. გავსები. კარგი, მოგცემ სავარჯიშოს მსგავსებს. კარგი, მეტი თუ არ გინდა, აი ეს ბატონო, ეს ნახე, ნახე, განსაზღვრა არის აქ. ან შეგიძლიათ 15 ამით განსაზღვრო. ეს აი ამით განსხვავდება ყველაფერი. აი კონსტატას არით არის. ნუ აქ ყველაფერი იგივე არის, რაც დღეს ჩვენ ვისაუბრეთ. აი კიდე ავტო, რომელიც ავტომატურად აი აქ რას მნიშვნელობა არის, რას ტიპის არის, აქ პირდაპირ ამ ენს მიანიჭებს. ავტომატურად. აი მაგა ეს ხოა ინტი. და ეს ქარსი გახდება ინტი. და ეს იყო ეს მესამე თავი ეს არის. Ну, დიდი აფე აქ მარტო ეს ავტო ნახე. ავტო. და ეს ფუნქციები ნახე. და кай კრიკე გადაყვანო გხდება. აი ხო გითხარი ეს მონაცემები შეგვიძლია გადაიხონოს თუ ერთი და იგივე დიაპაზონი, ანუ თუ დიაპაზონები ემთხვევა, აქ შეგნახე რეალური რისხვი გადაყვას ინტში. ეგეთ ეგეთი რაღაც არის. აი ესე ამე ნახე, ანუ ამ წიგნის მესამე თავი გადასახედი. და ეს სამაგალითს, ნორმაგალითს მოგცემ. კარგი, აბა ხვალამდე.